როგორ უნდა შეიქმნათ პასები თქვენს Roblox აქაუნტზე. გადავდივართ აი ქვემოთ მოვერვარე, ვაწვევით. მერე ვაწვევი create, მერე ველოდებით სამამ ჩაიჭვირთება. მერე ვაწვევით ამ სამს, ზემოთ რო აი ესენი სამი ესეთი. ვაწვევით, მერე create ვაწვევით, მერე გადავდივართ აქ, ვაწვევით ამას. Create, წევთ ქვემოთ, ქვემოთ და აი აქ pass, pass, s, passes ვაწვევით. მერე create pass მე შექმნილი მაქვს და ეგ. Name რაც გინდათ დაარქვით. რაც გინდათ, მერე შევდივართ create pass, შევქმნით აი ეს პასი, სახელი creation cells ეგრე და მოდი ახლა დავწეროთ, ვთქვათ 2000. 2000, 2000 შევდივართ, მე 2000 აქვს. გამოსვუთითებთ, ვწამით creation შევქმნი, ეხა უყურეთ. გამოვდივართ ამას ვაწვევით და ეხა შევდივართ please donate და გეტყვით ეხა თუ შემექნა 2 200 Robux-ი. შევედით. ოი, არ შემოწმებს. მერე მივდივართ. ნახეთ, აქ რაღაც დაკავებული აქვს. აი აქ არ აქვს რაღაცას ვაწვევით და მაგე ჩვენი 2000 რობუქსი. მაგე 2000 რობუქსი, რომელიც ჩვენ დავაყენეთ. ნუ ამით გემშვიდობებით და კარგად შემდეგ ვიდეოში შევხვდებით.